სათვალე ერთი ფანჯარა 9 რეგიონში. ყოველკვირეული ანალიტიკური გადაცემა. ერთად შევძლოთ რეგიონული განვითარება. განავითაროთ სოფლის მეურნეობა. გავაკონტროლოთ პოლიტიკა, გავთვალოთ ეკონომიკა, შევინარჩუნოთ კულტურა, დავძლიოთ სპორტი. გავაღოთ ერთი ფანჯარა 9 რეგიონში. ეკოლოგების მოკვლევით ადამიანი გარემოს ყველაზე მეტად პოლიეთილენის ნაწარმით აბინძურებს. პოლიეთილენის პარკი თავისი ქიმიური შემადგენლობის გამო 400,000 წელზე მეტხანს რჩება. არ არის ბიოდეგრადირებადი და რთულად იშლება. დაშლის დროს თუ კი რა თქმა უნდა ასეთი ხდება, აბინძურებს ნიადაგს და მიწისქვეშა წყლებს. ტოქსიკური ნივთიერებებით და აღწევს კვებით ჯაჭვში. დაახლოებით 1 მილიარდი ზღვის ფრინველი და ძუძუმწევარი იღუპება წელიწადში პოლიეთილენის პარკების გადაყლაპვის გამო. ალბათ აღარავინ იკითხავს თუ რამდენად მნიშვნელოვანია მისი მოხმარები და ნამოღება. პოლიეთილენის პარკების სხვა პროდუქციით ჩანაცვლების ვალდებულება საქართველოს ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში აიღო. 1 ოქტომბრიდან კი პლასტიკის პარკების წარმოება, რეალიზაცია და იმპორტი სანქცირებადი გახდა. აიკრძალა 15 მიკრონზე ნაკლები პოლიეთილენის გამოყენება. რეგულაციის მიხედვით სანქციები 500 ლარიან ჯარიმას ითვალისწინებს. განმეორების შემთხვევაში ჯარიმა ორმაგდება. რა შეუწყობს ხელს ინიციატივა არიან თუ არა მზად კომპანიები სიახლისთვის და რა გზებით განხორციელდება რეგულაციის ამოქმედება. TV25 სპეციალურად სათვალისთვის ბათუმიდან. შპს ზუგო პოლიეთილენის პარკებს ბაზარზე უკვე 8 წელი აწარმოებს. მოთხოვნის შესაბამისად კომპანია სხვადასხვა მიკრონაჟის ცელოფანს ამზადებს. თუმცა დღეიდან 15 მიკრონაჟზე ქვევით პროდუქციის წარმოება აიკრძალა. მეწარმე იმ პრობლემებზე ამახვილებს ყურადღებას, რასაც რეგულაცია აწესებს. აქ ამბობენ, რომ სახელმწიფომ უკვე წარმოებული პროდუქციის ამოყიდვის საშუალება უნდა მისცეს. წინააღმდეგ შემთხვევაში შესაძლოა საწარმომ მუშაობა შეაჩეროს. ახალ წარმოებაზე დიდი ხანია ვფიქრობთ, მაგრამ სამწუხაროდ ბაზარი არ მოითხოვდა. ეხლა შეიძლება გადახვიდე დაიწყო სხვა წარმოება, თუნდაც ბიოდეგრადირებაზე გადახვიდე, ან კომპოსტირებად პარკების წარმოება დაიწყო, თუნდაც ხაღალდის წარმოება დაიწყო, მაგრამ სამწუხაროდ გვაქვს ძალიან დიდი რაოდენობის ნაშთები. რის რეალიზაციის გარეშე ჩვენი მთელი ფინანსური რესურსი ჩადებულია პროდუქციაში, მზა პროდუქციაში და თუ ამას რეალიზაციას ვერ გავუკეთებთ, ფინანსური მხარდაჭერა არ გვექნება და სამწუხაროდ შევწყვეტ წარმოებას. სამწუხაროდ ბოლო 10 დღეა სტრუქტურა არ დაგვიტოვებია, სადაც შეიძლებოდა მსგავს საკითხთან საუბარი, მაგრამ პასუხი არ აქვს არავის. დღესაც ვიყავი ზედამხედველების სამსახურში, მაგრამ არ აქვს კონკრეტული პასუხი, არც იციან რა შეიძლება რომ მოხდეს ამ ნაშთთან დაკავშირებით. ახალი რეგულაციების მიხედვით პოლიეთილენის პარკების გამოყენებისთვის პირები, რომლებიც მის წარმოებას, რეალიზაციასა და იმპორტს ეწევიან, 500 ლარით დაჯარიმდებიან. ჯარიმასთან ერთად მათ პროდუქციის კონფისკაციაც მოუწევს. განმეორების შემთხვევაში კი სანქცია 1000 ლარი იქნება, ასევე მოხდება შესაბამისი პროდუქციის ჩამორთმევაც. ტექნიკური რეგლამენტი 2 ეტაპად ამოქმედდება. პირველ ეტაპზე პოლიეთილენის ნაწილობრივ ამოღება მოხდება. 2019 წლის 1 აპრილიდან კი ქვეყანაში ოქსიდოდეგრადირებადი და პლასტიკის პარკები საერთოდ აიკრძალება. რეგლამენტის შესრულება სახელმწიფო რამდენიმე უწყების მეშვეობით განახორციელებს. ესენია ფინანსთა სამინისტრო, გარემოს ზედამხედველობის დეპარტამენტი და ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანო. თუმცა როგორც აღმოჩნდა, ამ ეტაპზე პასუხისმგებელ სამსახურებს შესაბამისი მიკრონაჟის საზომი არ გააჩნიათ. საქართველოს ტერიტორიაზე დაშვებულია საქართველოს სტანდარტის შესაბამისი ბიოდეგრადირებადი და კომპოსტირებადი პარკების წარმოება, იმპორტი და რეალიზაცია. ბიოდეგრადირებადი და კომპოსტირებადი პარკის იმპორტის შემთხვევაში საქონელს თან უნდა ახლდეს პარკის სტანდარტიზაციის ევროპული კომიტეტის სტანდარტთან შესაბამისობის დამადასტურებელი დოკუმენტი. დაიწყო სხვადასხვა ობიექტებისა და მაღაზიების გაფრთხილება. ამ ეტაპისთვის მხოლოდ გაფრთხილებით შემოვიფარგლებით არანაირი საჯარიმო სანქციები არ განხორციელდება მათ მიმართ. შემდგომში უახლოეს მომავალში იგეგმება ხელსაწყოს შეძენა, რომელიც განსაზღვრავს პოლიეთილენის პარკის სისქეს. ამ ეტაპისთვის მე შემდეგი ხალხის სამმართველოს არ გააჩნია ამის საზომი მექანიზმი, თუმცა თუ კი წარმოებაში მოხდება წარმოების შემოწმება, იქნება იმის საშუალებაც, რომ გაიზომოს მისი როგორც სისქე. სიახლეს მიესალმებიან ეკოლოგები, აღნიშნავენ, რომ ეს გარემოს დაცვის კუთხით გადადგმული კიდევ ერთი ნაბიჯია. საუკუნოვანი ნაგავი, რომლის გაღწნას ბიოლოგიურ გარემოში ჭირდება საშუალოდ 400-დან 1000 წლამდე და ის ზოგადად წარმოადგენს გარემოს დამცველებისათვის, ჩვენი ჯანმრთელობისათვის, ეკოლოგიისათვის საკმაოდ დიდ საფრთხეს. აქედან გამომდინარე, ის რომ ეტაპობრივად მოხდება, როგორც ასოცირების ხელშეკრულება ითვალისწინებს პოლიეთილენის პარკების, პლასტიკის პარკების ეტაპობრივი და სრულიად ამოღება ხმარებიდან, ამაში რა თქმა უნდა დადებითი ეფექტი აქვს ჩვენი ეკოლოგიის
ეკოლოგიისთვის და ჩვენი ჯანმრთელობისთვის. თუმცა დადებითთან ერთად ექსპერტები და ეკოლოგები უარყოფით მხარესაც ხედავენ. ეს ეხება მწარმოებლების საქმიანობის შეჩერებას. ზოგადად ბიზნესი ბოლომდე მომზადებული ვერ შეხვდა ამ ყველაფერს, რადგან შესაბამისი, ესე ვთქვათ, ცნობიერების ამაღლების კუთხით ჩატარებული კომპანია იყო ძალიან მწირი, არ იყო შესაბამისი ბრენდები, რომლებიც აქტიურად მოიხმარნენ პლასტიკის პარკს, არ იყვნენ ინფორმირებული. აქ არის მეორე მხარეც, ახლა მეორე მხარე არის ის მწარმოებლები, რომლებიც დასპეციალიზირებული არიან უშუალოდ ცელოფნის პარკების წარმოებაზე. გაითვალისწინებს თუ არა ხელისუფლება მცირე მეწარმეების თუ ბიზნესმენების მოთხოვნას, რაც გააკეთებს სახელმწიფო კერძო სექტორის მოთხოვნების შესაბამისად. ამ ეტაპზე უცნობია. აღმასრულებელ ხელისუფლებაში ჯერ სიახლის დადებით მხარეებზე ამახვილებენ ყურადღებას. საქართველოს მთავრობამ ტექნიკური რეგლამენტი მიმდინარე წლის 14 სექტემბერს მიიღო. პარლამენტის დარჩენის მოთხოვნით აქცია საკანონმდებლო ორგანოსთან გაიმართა, რაც ითხოვს საზოგადოება და დარჩება თუ არა პარლამენტი ქუთაისში. ტელეკომპანია რიონი მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროგრამა სათვალესთვის. პარლამენტის აქედან გადატანა დააზარალებს არა მარტო ქუთაისს, არამედ მთელ საქართველოს. დეცენტრალიზაცია არის აუცილებელი. ჩვენ აქ შევიკრიბეთ ის ადამიანები, ვისაც გვინდა და გული გვეწვის იმისთვის, რომ ქუთაისი განვითარდეს. ქუთაისის სტატუსი ჯერ კიდევ განუსაზღვრელია და ალბათ დიდხანს არ განისაზღვრება. დატოვე პარლამენტი ქუთაისში. ამ სახელწოდებით საკანონმდებლო შენობის წინ სამოქალაქო სექტორის აქცია გაიმართა. სხვადასხვა პროფესიის ადამიანები ქალაქიდან პარლამენტის გადატანას აპროტესტებდნენ. ქუთაისში მიიჩნევენ, რომ მისი თბილისში გადატანით საპარლამენტო ქალაქის სტატუსს და მომავლის განვითარების პერსპექტივას დაკარგავს. მოსული ვარ იმ იმედით და იმ გულის ტკივილით, რომ შევძლებთ იმას დავტოვოთ პარლამენტი ქუთაისში. მოვითხოვთ, ჩვენ არ დავიშლებით, ჩვენ სიტყვას ვიტყვით. ვინმე თქვა რაიმე არგუმენტი ისეთი რეალური, რის გამოც იცვლება საქართველოს პარლამენტის ადგილმდებარეობა. ეს ხო არის ტყუილი და თვალებში ნაცრის შეყრა და მეორეც კიდე ყველაზე მეტად ვაპროტესტებ იმას, რომ თითქოს ჩვენ აქ არ ვცხოვრობთ. თითქოს ეს ქალაქი რუკაზე არ არის. დღევანდელი აქციის მონაწილეებს შორის ძალიან ბევრია ჩვეულებრივი ადამიანი ყოველგვარი პარტიული კუთვნილების გარეშე, რომელსაც უბრალოდ უყვარს თავისი ქალაქი და განიცდის, რომ დღეს ის კარგავს კიდევ ერთ ძალიან მნიშვნელოვან ფუნქციას. დატოვეთ პარლამენტი ქუთაისში მსგავსი ლოზუნგებით დღემდე არაერთი აქცია მოეწყო. პარლამენტის თბილისში დაბრუნების შესახებ აზრი საკანონმდებლო ორგანოს ქუთაისში გადმოტანის დღიდან მუსირებდა. იმ მიზეზით, რომ ქუთაისში საკანონმდებლო ორგანოს არსებობა საკმაოდ სოლიდური ჯდება, მაშინ როდესაც მისი ბიუჯეტის 2.600.000 ლარით გაზრდა იგეგმება, აზრს კარგავს. ის რომ პარლამენტი ქუთაისიდან არ უნდა გადავიდეს, ამის შესახებ ჩვენ დიდი ხანია ვლაპარაკობთ. იმ დღიდან მოყოლებული რაც გადმოვიდა. რა იყო მანამდე და უნდა გადმოსულიყო თუ არა, ეს არ განიხილება ეს საკითხი. აი რომ გადმოვიდა, ახლა უკან რატომ იდის, ამაზეა საუბარი. 2017 წლის მაისში ქუთაისში მესხიშვილის სახელობის სახელმწიფო დრამატული თეატრის შენობაში კონსტიტუციაში დაგეგმილი ცვლილებების პროექტის საყოველთაო სახალხო განხილვის დაწყებამდე ჟურნალისტებთან საუბარში ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარემ მამუკა მდინარაძემ დასძინა, რომ ცვლილებების იმ პროექტში, რომელიც საზოგადოებას წარუდგინეს, პარლამენტის ადგილსამყოფელი არ ეწერა, თუმცა სიტყვის ამოღება არ ნიშნავდა, რომ პარლამენტს თბილისში გადაიტანდნენ. პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე ჯერ კიდევ 2017 წელს აცხადებდა, პარლამენტი მთლიანად მხოლოდ მას შემდეგ გადავიდოდა თბილისში, როცა ქუთაისი ახალ ფუნქცია შეიძენდა. ეს კი იმ დიდ პროექტთან იყო დაკავშირებული, რომელიც საგანმანათლებლო სფეროში ტექნოლოგიური უნივერსიტეტის შენებას გულისხმობდა. კლავს პერსპექტივას ქუთაისის ახალგაზრდობას, რაც მე მგონი ხელისუფლების მხრიდან ძალიან ცუდი და ტონია, იმიტომ რომ საქართველოს მარტო თბილისი არ არის. ქუთაისში ირაკლი აბაშიძის გამზირის ნომერ 26-ში მდებარე შენობა საქართველოს პარლამენტის აპარატს 2016 წლის მარტში გადაეცა. ჩვენ დღეს აქ ვდგევართ იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ შევახსენოთ ხელისუფლება საკანონმდებლო ორგანოს, რომ გადაწყვეტილება, რომელიც მათ მიიღეს, არის მცდარი. ისინი ქუთაისს ეუბნებიან არას და ამით უკარგავენ მას განვითარების შანსს. არ შეიძლება კამათი იმის შესახებ, რომ სტატუსი ქალაქისთვის მნიშვნელოვანია. ქუთაისის საპარლამენტო დედა
ქალაქის სტატუსით ქუთაისი გაცილებით მიმზიდველი იქნება ინვესტორებისთვის და ზოგადად საერთოდ ხელისუფლებას უბრალოდ ვეუბნებით, რომ გაითვალისწინონ ხალხის პოზიცია, ხალხის აზრი, რამეთუ ისინი ხალხის სამსახურში არიან და არა ხალხი მათ სამსახურში. პარლამენტის ქუთაისიდან გადატანა ქალაქის უპერსპექტივობისათვის განწირვაა. ქუთაისს ეუბნებიან მოკვდი. ეს შეფასებები გაკეთდა აქციაზე, სადაც საკანონმდებლო ორგანოს ადგილის შეცვლას აპროტესტებდნენ. მიზეზი რის გამოც ქუთაისიდან გადავხთ პარლამენტი არის ძალიან სასაცილო და სამარცხვინო, თითქოს და თანხების შემცირების მიზნით, მაშინ როდესაც ყველა ვნახეთ, რომ თანხები პირიქით გაზარდეს პარლამენტის დაფინანსება თითქმის 3 მილიონამდე. უდიდესი კულტურის ქალაქი, რომელიც ოდითგანვე სატახტოდ მოიხსენიებოდა, დღეს ფუნქციის მოლოდინშია. იგი საპარლამენტო და საუნივერსიტეტო ქალაქის სტატუსებს კარგავს. რა არის ცრუ ინფორმაცია, როგორ უნდა გამოავლინოს ჟურნალისტმა უტყუარია თუ არა გავრცელებული სიახლე? როგორ უნდა შევაჩეროთ დეზინფორმაციის გავრცელება და რა გავლენა აქვს ცრუ ინფორმაციას საზოგადოებაზე? ამუნარების დაუფლების მიზნით გერმანულმა ორგანიზაციამ ინტერლინკ აკადემიის სამხრეთ კავკასიის ქვეყნის ჟურნალისტებისთვის სასწავლო კურსი დაიწყო. კურსის ფარგლებში სომხეთიდან, აზერბაიჯანიდან და საქართველოდან 12 მოქმედი კომუნიკაციის სპეციალისტი შეიკრიბა, რომელთაც ეგრეთ წოდებული fake news-ების ამოცნობის და გადამოწმების ჩვევებს გერმანელი ჟურნალისტი სილვია სტობერი უხსნიდა. მედია ექსპერტი 10 წელზე მეტია სამხრეთ კავკასიის თემაზე მუშაობს. მან კოლეგებს ლუგარის ლაბორატორიის მაგალითზე გაუზიარა დეზინფორმაციის გადამოწმების ხერხები. კურსი დასწრებულთან ერთად დისტანციურ სწავლებასაც ითვალისწინებს და დეკემბრამდე გრძელდება. პროექტს ინტერლინკ აკადემიის ჟურნალისტიკის რესურს ცენტრთან პარტნიორობით ახორციელებს. 21 საუკუნეში, როდესაც ინფორმაციის ცუნამი არის, განსაკუთრებით სოციალურ ქსელებში, მედიის როლი აღმოაჩინოს ცრუ ინფორმაცია და მოსახლეობას მიეწოდოს ზუსტი და სწორი ამბავი, ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია. ამ რამდენიმე დღის განმავლობაში, რაც აქ ვართ და ვიგებთ ინფორმაციებს, ვისწავლეთ ძალიან ბევრი საიტი, რითაც შეგვიძლია რომ გადავამოწმოთ, რამდენად სწორი არის ესა თუ ის ინფორმაცია, რომელიც სოციალურ ქსელში თუ ნებისმიერ ვებ საიტზე არის მოცემული. In the era of fake news and disinformation, ცრუ ინფორმაციის ერაში ამ რეგიონის ჟურნალისტებს მეტი უნარების ქონა გვჭირდება სიღრმისეული მუშაობისთვის, მაგრამ კარგი ისაა, რომ ჟურნალისტების უმეტესობა მოწადინებულია კომპეტენცია გაიძლიერონ და ცრუ ინფორმაციის ამოცნობის ახალი უნარები შეიძინონ. ფიქრობ, ასეთი სასწავლო კურსები მნიშვნელოვანია ამ მიზნის მიღწევისთვის. the good news is that many journalists are willing. Foreign Office has been implementing the program enhancing cooperation with civil society in Eastern Partnership countries. საგარეო საქმეთა სამინისტრო ამ პროექტს აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებში 2014 წლიდან ახორციელებს. ამ მიმართულებით 4 წლის განმავლობაში უკვე განიკარგა 43 მილიონი ევრო. პროგრამის მიზანია მხარი დაუჭიროს აღნიშნულ ქვეყნებში ევროინტეგრაციის პროცესს და განამტკიცოს სამოქალაქო საზოგადოება. And has spent 43 million euros in ევროპის დროით 2014 წელს ასოცირების შეთანხმების დადებით საქართველოში ევროპასთან აქტიური დაახლოება, ასოცირების პროცესი დაიწყო. სოციალური პროგრესი, ეროვნული ბიზნესის და ვაჭრობის განვითარება, თითოეული მოქალაქის ღირსეული დასაქმება. ეს ასოცირების შედეგი უნდა გახდეს. დოულათი, კეთილდღეობა, უსაფრთხოება, სახელმწიფოს გონივრული პოლიტიკით ასოცირება ამ მიზნამდე მიგვიყვანს. გვიყურეთ და გვისმინეთ. თქვენთვის კონრად ადენაუერის ფონდი და ასოციაცია ევროპის დროით. მოგესალმებით, რეგიონული მაუწყებლების ეთერში თქვენ უყურებთ და უსმენთ რუბრიკას ევროპის დროით, მას მე ნინა ხელაძე ვუწყობი. გაინტერესებთ, რამდენად დაუახლოვდა ქართული სტანდარტი ევროპულს. რა კეთდება ქვეყნის გაძლიერებისთვის, წარმოების გაზრდისთვის, ჩვენი მოსახლეობის კეთილდღეობისთვის. მაშინ დარჩით ჩვენთან ერთად ამ რუბრიკაში, ვეცდებით მოგაწოდოთ საჭირო ინფორმაცია. თქვენთან ერთად არის კონრად ადენაუერის ფონდი და ასოციაცია ევროპის დროით. დღევანდელი გადაცემის თემად ჩვენ სავალდებულო ტექნიკური ინსპექტირება შევარჩიეთ საჭირო ინფორმაციის მოწოდებაში ჩვენ ეკონომიკის სამინისტროს სახმელეთო ტრანსპორტის სააგენტოს უსაფრთხოების სამსახურის უფროსი შალვა ურიადმყოფელი დაგვეხმარება. მოგესალმებით ბატონო შალვა, მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის და იმისთვის რომ მზად ხართ გაგვიზიაროთ საჭირო და მნიშვნელოვანი ინფორმაცია, თუმცა ვიდრე უშუალოდ დისკუსიას დავიწყებთ, მოდით ერთად ვნახოთ, რას ფიქრობენ სავალდებულო ტექნიკურ ინსპექტირებასთან დაკავშირებით რეგიონებში მცხოვრები მოქალაქეები და შემდეგ გავაგრძელებთ საუბარს. რას ფიქრობთ
სავალდებულო ტექდათვალიერებაზე და რა იცით ამის შესახებ? სავალდებულო ტექდათვალიერება არის აუცილებელი, იმიტომ რომ მანქანა უნდა იყოს ყოველთვის წყობში. ნახევარზე მეტი მანქანები არ ვარგა წყობიდან ალბათ გამოსულია. სხვა რა შემიძლია გითხრათ? აუცილებელი საჭიროა. აი, როდი პროცედურებთან დაკავშირებით რა ინფორმაცია გაქვთ წესების და პროცედურების შესახებ რა იცით? წესები და პროცედურები რა ტორმოზი უნდა იყოს, გაბარიტები უნდა ანათებდეს, შუქები უნდა ანათებდეს და რა ვიცი, მეტი არაფერი. წყობში უნდა იყოს მანქანა. წახვალ უკან უნდა დაბრუნდე. არ უნდა ბოლავდეს ერთი, მერე ტორმოზები უნდა იყოს გამართული და ასე შემდეგ. ეგვინდობა ჯერ ინფრასტრუქტურა მოაწესრიგო ეს გზები, მაგალითად მე როცა დავდივარ გადამყარ გზავრები, ისეთ ადგილზე მიწეს გზავრობა და რაღაცა იამები ამოდენა იპაგრიშკაც მივაბოდიში ამ სიტყვა და რა ვიცი გურული სიტყვა იპაგრიშკაც მივაღლიტე რაღაცა პაგრიშკაც დამეშვა ამას უნდა ყველაფერი ინსპექტორი გააკეთონ გზები როგორც დემოკრატიულ ქვეყნებში და იქნება ტექდათვალიერებას და მანქანაც იქნება წყობაში. კი ძალიან მინდა რომ დაიწყოს და მაინც მოეღება ბოლო ამას. აი გამონაბოლქვიდეს ამის და მინდა წესრიგში ჩავაყენო მანქანა. რა იცი აცხადებს ახლა ტელევიზორს მე რომ უყურებ და იმას კატალიზატორი უნდა თუ არ უნდა ვერ გავიგე. ხო და შევიძინო არ შევიძინო რა ღირს და ასეთი ამბავი. ტექასმოტრე არის აუცილებელი. იმიტომ რომ მე ქუჩაში ისეთი მაშინები და ზოგიერთები რომ მე ავარიას ვქნის და ამისათვის უნდა იყოს წესრიგი. აუცილებელია რომ ისეთი მანქანები გადისო საჭირო. ფულის მახია და მეტი არაფერი. ტექდათვალიერება ეხლაც არის. გარდა პატარა მანქანებისა, ავტობუსები, სატვირთო მანქანები არ შეწყვეტილი არასდროს. აბა ნახეთ რამდენი ჯართი დადის ქუჩაში. ეს გახლდათ საქართველოს რეგიონებში მცხოვრები მოქალაქეების მოსაზრებები, ეხლა კი ვეცდებით დეტალური და საჭირო ინფორმაცია მოგაწოდოთ გადაცემის სტუმართან შალვა ურიადმყოფელთან ერთად. ბატონ შალვა, ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ამ მიმდინარე პროცესში არის ვადები. როდიდან შეიძლება ითქვას, რომ ასოცირების ხელშეკრულების თანახმად საქართველოში სრულად ამოქმედდება სავალდებულო ტექნიკური ინსპექტირება? პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ პროექტი, რომელიც დაიწყო 2018 წლის 1 იანვრიდან, ეს არის გათვალისწინებული ასოცირების შეთანხმების ვალდებულებითაც. შესაბამისად ჩვენ 2018 წლის 1 იანვრიდან ამოქმედეთ პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება სატვირთო და სამგზავრო ავტოსატრანსპორტო საშუალებებისთვის. ხოლო რაც შეეხება 1 ივლისიდან თქვენ იცით რომ ამოქმედა ახალი ეტაპი, ეს ეხებოდა და ეხება იურიდიული პირების და სახელმწიფოს ავტოპარკს, ხოლო რაც შეეხება 1 ოქტომბრიდან კი ამოქმედა უკვე მაღალი ძრავის მქონე ავტოსატრანსპორტო საშუალებებზე. ეს არის ავტოსატრანსპორტო საშუალებები, რომელთა ძრავის მუშამოცულობა არის 3000 კუბ/სანტიმეტრი ან მეტი. ხოლო რაც შეეხება 2019 წლის 1 იანვრიდან უკვე ძალაში შედის რეგლამენტით გათვალისწინებული ახალი პერიოდულობა, რომელიც უკვე მთლიანად დაფარავს იმ სხვა დანარჩენ ავტოსატრანსპორტო საშუალებებს, რომლებიც ვერ მოხვდნენ წინა ეტაპზე. ანუ შეჯამებისთვის რომ ვთქვათ, 2019 წლის 1 იანვრიდან საქართველოში არსებული ყველა სატრანსპორტო საშუალება დაექვემდებარება სავალდებულო ტექნიკურ ინსპექტირებას. აქვე დამაკონკრეტებელი კითხვა მინდა დაგისვათ, როგორი არის შედეგი ამ დრომდე ინსპექტირების შედეგად გამოვლენილი, იგივე მგზავრთა გადაყვანისთვის გამოყენებული ტრანსპორტის შემოწმებისას რა ხარვეზები გამოვლინდა, იმიტომ რომ ძალიან ხშირად გვესმის მგზავრთა უკმაყოფილება, გამონაბოლქვსაც ხედავენ მოქალაქეები, შესაბამისად საინტერესოა შედეგი რა იყო. მინდა გითხრათ, რომ დღესდღეობით ინსპექტირებულია 92,000-ზე მეტი ავტოსატრანსპორტო საშუალება. აქედან დადებითი შეფასება მიიღო, ანუ გამართულია 67,000 ავტოსატრანსპორტო საშუალებაზე მეტი, ანუ ეს არის მთლიანი შემოწმებული 92-დან 67%. კი ბატონო, რაც შეეხება 25,000-ზე მეტ ავტოსატრანსპორტო საშუალებამ ვერ გაიარა პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება და არის ერთი სტატისტიკური მონაცემიც 2500-ზე მეტ ავტოსატრანსპორტო საშუალებამ ვერ გაიარა ინსპექტირება და ამავდროულად შეფასებით მათ
აიკრძალათ გზაზე გადაადგილება. არის კიდევ მაშუქების პრობლემა, ეს უფრო გამოსწორებადია და შესაბამისად ბევრი ავტოსატრანსპორტო საშუალება, რომლებიც სხვა უფრო შედარებით ნაკლებ, ესე ვთქვათ, მნიშვნელობის წუნია დაუფიქსირდებათ. ხარვეზდებიან, შესაბამისად მათ აქვთ უფრო ესე ვთქვათ, ჩვენ ვიცით, რომ რეგულაციით 30 კალენდარული დღე აქვთ ხარვეზების გამოსწორებისთვის და ეს ნიშნავს იმას, რომ რეალურად ისინი ამ ეტაპზე მაინც გადაადგილდებიან, უბრალოდ გადაადგილდებიან ხარვეზების ამოფხვრისთვის. შემდეგ ისევ უწევთ განმეორებითი ინსპექტირება და განმეორებითი ინსპექტირებაზე უკვე აღმოფხვრიან თავიანთ პრობლემებს. საინტერესოა არსებობს თუ არა ვადების შორის განსხვავება რეგიონში რეგისტრირებულ ავტომობილებსა და დედაქალაქში რეგისტრირებულ ავტომობილების შორის. რეგისტრირებულ ავტოსატრანსპორტო საშუალებებზე რეგიონში იქნება ეს თუ ქალაქში, დედაქალაქში ეს ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, ეს რეგულაცია ვრცელდება ყველა ავტოსატრანსპორტო საშუალებაზე, რომელიც რეგისტრირებულია საქართველოს დადგენილი წესით. არსებობს თუ არა რაიმე საგამონაკლისო ან განსხვავებული წესი, რომელიც მოქმედებს რეგიონში რეგისტრირებული ავტომობილებისთვის და დედაქალაქში? განსაკუთრებული და განსხვავებული წესი არ არსებობს. რეგიონის მაცხოვრებლებს მინდა უთხრა, რომ 2019 წლის 1 იანვრამდე ჩვენ თითქმის ყველა რეგიონში გვექნება პერიოდული ტექნიკური ინსპექტირების ცენტრები. ეს ნიშნავს იმას, რომ ამით ჩვენ უფრო მარტივი გავხადეთ მათთვის ინსპექტირების პროცესის გავლა, რადგან მათ არ მოუწევს დიდი მანძილის დაფარვა, მაგალითად რეგიონიდან ჩავიდნენ დედაქალაქში და ასე შემდეგ. კი ბატონო. რაც პრინციპში ხარჯებთანაც არის დაკავშირებული. რა თქმა უნდა, ჩვენ მაქსიმალურად ვიცადეთ, რომ არ ყოფილიყო დისტანცია. რამდენი სერვის ცენტრი მოქმედებს დღეს ქვეყნის მასშტაბით, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს, როდესაც ამროფერმაზე დაიწყო საუბარი, მაშინ იყო ერთ-ერთი კრიტიკის საგანი სერვის ცენტრების რაოდენობა, რომ შესაძლოა ეს რაოდენობა არ ყოფილიყო საკმარისი მთლიანი ავტოპარკისთვის. დღეს ჩვენ გვაქვს 40-მდე სერვის ცენტრი, 80-ზე მეტი ხაზით. ხაზები არის როგორც მსუბუქი ავტოსატრანსპორტო საშუალებების ინსპექტირებისთვის გამოყენებული, ასევე სატვირთო და სამგზავრო ავტოსატრანსპორტო საშუალებებისთვის და ეს ხაზები, ამ ხაზებს კიდევ დაემატება 2019 წლის 1 იანვრამდე ახალი 51 ხაზი. საინტერესო არის, როგორი იქნება ამ პროცესში მარჯვენა საჭიანი ავტომობილების ტექნიკური ინსპექტირება. მინდა გითხრათ და უთხრა მაყურებელსაც, რომ მარჯვენა საჭიანი ავტოსატრანსპორტო საშუალება ჩვეულებრივად გადის პერიოდულ ტექნიკურ ინსპექტირებას. ჩვენ ვიცით არსებული მოცემულობა რაც არის, უბრალოდ წარმოუდგენელია ასეთი ავტოსატრანსპორტო საშუალებების ამ ეტაპზე რაიმე რეგულაციის გავრცელება და რაც შეეხება განსხვავებული მიდგომას, რაც ჩვენ აქ ამ საკითხთან დაკავშირებით გვაქვს, ეს არის ის, რომ ავტოსატრანსპორტო საშუალებები, რომლებიც დარეგისტრირდნენ 2018 წლის 1 იანვრიდან, ან რომლებიც გაივლიან პერიოდულ ტექნიკურ ინსპექტირებას და შეცვლიან შემდეგ, ამის შემდეგ შეცვლიან საჭეს, ისინი შემდეგ ინსპექტირებას ვეღარ გაივლიან. ანუ ჩვენ ვამბობთ ამ შემთხვევაში, რომ მარჯვენა საჭიანები, რომლებიც 2018 წლის 1 იანვრამდე არსებობდნენ საქართველოში და რომელთაც გადატანილი აქვთ საჭე მარცხნივ, შესაბამისად ეს ავტოსატრანსპორტო საშუალებები ჩვეულებრივად შემოწმდება ყველა კომპონენტზე გამონაკლისის გარდა. ხოლო რაც შეეხება კიდევ ერთხელ გამიმეორებ, მაყურებლებისთვისაც უფრო გასაგები რომ იყოს, თუ ინსპექტირებას გაივლი მარჯვენა საჭით და შემდეგ მომდევნო ინსპექტირებაზე გამოცხადდებით უკვე მარცხენა საჭიანი ავტოსატრანსპორტო საშუალებებით, შესაბამისად ეს ავტოსატრანსპორტო საშუალება აღარ დაექვემდებარება პერიოდულ ტექნიკურ ინსპექტირებას. ბატონ შალვა, საინტერესოა, რამდენად არის მზად ქვეყანა დაადგინოს ყველა ტიპის ტექნიკური გაუმართავობა და რამდენად ვიხელმძღვანელეთ ჩვენ ამ სტანდარტების დანერგვისას ევროპული გამოცდილებით? მინდა გითხრათ, რომ ის რეგლამენტები, რომლებიც ჩვენ გვაქვს პერიოდულ ტექნიკური ინსპექტირების პროცესთან დაკავშირებით, არის სრულიად დაფუძნებული ასოცირების შეთანხმებით გათვალისწინებული დირექტივაზე, ხოლო რაც შეეხება ცენტრების მოწყობას, აქაც გათვალისწინებული არის უახლესი ევროპული სტანდარტის ტექნოლოგიები, რომლებითაც ხდება ავტომატურად პერიოდული ტექნიკური ინსპექტირების პროცესში სამოხუჭე სისტემის გამონაბოლქვის და ასე შემდეგ ამ მთლიანი პარამეტრების შემოწმება. არაზუსტი მონაცემებით საქართველოში გამოუსადეგარი უმოძრავ ავტომობილების რაოდენობა უახლოვდება 100,000-ს. ექსპერტების ნაწილი ვარაუდობს, რომ ეს რიცხვი 10-15%-ით გაიზრდება ტექნიკური ინსპექტირების პროცესის დასრულების შემდეგ. ასევე ისინი გამოყოფენ ცალკეულ ჯგუფს ადამიანებისა, რომლებმაც შესაძლოა
ხარჯის არამიზნობრიობიდან გამომდინარე, უბრალოდ თქვენ უარი ავტომობილის ტექნიკური ინსპექტირებისთვის მოსამზადებლად. საინტერესოა ამ პროცესის დასრულების შემდეგ რა ავტომობილების რაოდენობა შეიძლება იყოს პროგნოზის თანახმად ტექნიკურად გაუმართავი და გადაადგილებისთვის გამოუსადეგარი და რას ამბობს ასოცირების შეთანხმება ასეთი ტიპის ავტომობილების უტილიზაციასთან დაკავშირებით? მინდა გითხრათ, რომ დღესდღეობით სწორედ არ ვიცით ზუსტი ინფორმაცია, რამდენი რამდენი ავტოსატრანსპორტო საშუალება იქნება მსგავსი სტატუსის მქონე. 2016 წელს შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გამოქვეყნდა ავტოპარკთან დაკავშირებით სტატისტიკური მონაცემები, სადაც საუბარია, რომ 45% ავტოსატრანსპორტო საშუალებების არის 20 წელზე მეტი. ეს არის ძალიან ცუდი მაჩვენებელი, თუმცა ჩვენ ვერ ვიტყვით, სანამ ეს ავტოპარკი მთლიანად არ გაივლის პერიოდულ ტექნიკურ ინსპექტირებას, რამდენია აქედან ისეთი, რომელიც ვერ დააკმაყოფილებს თავისი ტექნიკური აღჭურვილობიდან გამომდინარე პერიოდულ ტექნიკურ ინსპექტირებას და რამდენი იქნება აქედან პროცენტი, რომელიც ფიზიკურად ვეღარ შეაკეთებს. ამიტომ ამ ეტაპზე გიჭირთ თქვენ პროგნოზის გაკეთება. აი უტილიზაციას რაც შეეხება. უტილიზაციას რაც შეეხება, დღესდღეობით უტილიზაციასთან დაკავშირებით ჩვენ რაიმე ცვლილება არ გვაქვს. მაყურებლისთვის და ჩვენი მსმენელისთვის ძალიან მოკლედ ის შესაძლოა ის მონაცემები, ცოტა უფრო მეტი მონაცემი ვაწოდო, რომელიც თქვენ ახსენეთ. საქართველოს საავტომობილო პარკის 44% არის 20 წელზე მეტის, 46% მანქანების არის 11-დან 20 წლამდე. 1-დან 10 წლამდე ავტომობილები მოქალაქეების მხოლოდ 10%-ს ყავს, აქედან მხოლოდ 3%-მდეა ახალი ავტომობილი. ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალური მონაცემები. აქვე ამ რეფორმის და ამ პროცესის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი არის შედეგი. რა შედეგი უნდა მოგვიტანოს სავალდებულო ტექნიკურმა ინსპექტირებამ? პირველ რიგში გარემოს დაცვის კუთხით. ერთს დავამატებდი, სანამ გარემოზე გადავალთ, რა თქმა უნდა, გარემო ერთ-ერთი ყველაზე მთავარი კომპონენტია, თუმცა გამართული ავტომობილი ეს არის უსაფრთხოების მთავარი კომპონენტი, რომ ჩვენ მიმგზავროთ უსაფრთხოდ და ჩვენ იმ საზოგადოება, რომელიც დაკავშირებულია ტრანსპორტთან, მათი უსაფრთხოების დაცვას უზრუნველყოთ. რა შედეგს ელოდებით უსაფრთხოების მიმართულებით? უსაფრთხოების კუთხით ბევრად უფრო ნაკლები ავტოსაგზაო შემთხვევები და ბევრად უფრო ნაკლები ავტოსაგზაო შემთხვევა გამოწვეული ავტომობილის გამომართავებიდან. სწორედ ეს ალბათ სხვა თემაში არ მინდა რომ გადავიდეთ, უბრალოდ სწორედ რეფორმის დაგეგმვის ნაწილში ექსპერტების შენიშვნები ამას უკავშირდებოდა, რომ მთავრობას არ ქონდა კარგად გაანალიზებული ავტოსატრანსპორტო შემთხვევების რა წილი იყო გამოწვეული ავტომობილის ტექნიკური გაუმართავობით და ეს იყო ერთ-ერთი მთავარი პრეტენზია, რატომაც ისინი სკეპტიკურად უყურებენ ამ რეფორმას. ჩვენ შეიძლება არ გქონდეს ზუსტი ციფრი, ზუსტი მაჩვენებელი, მაგრამ გვაქვს საერთაშორისო გამოცდილება, იგივე ევროკავშირის გამოცდილება და არსებობს მთელი რიგი სტანდარტები, რომელიც ადგენს პირობითად ბრალეულობას ავტოსაგზაო შემთხვევებში. ეს არის ადაპტირებული და გამოცდილი მეთოდი, მათ შორის როგორც არის მაგალითად, რომ ავტოსატრანსპორტო საშუალების ანუ ავტოსაგზაო შემთხვევის დროს 80% ბრალეულობა არის მძღოლის, 10% არის ავტომობილის ფლობელის, ავტოსატრანსპორტო საშუალების გამომართავების შედეგად და დანარჩენი პროცენტი შეიძლება მივაკუთვნოთ ინფრასტრუქტურას. ანუ ესეთი განანაწილება საერთაშორისო გამოცდილებით გვაქვს. აი ძალიან მოკლედ ახლა გარემოს დაცვის კუთხით ჩვენ რა შედეგებს ველოდებით? გარემოს დაცვის კუთხით ჩვენ ველოდებით ჰაერის უფრო უკეთეს გაუმჯობესებას, რა თქმა უნდა, და ეს ეკოლოგიის კუთხით, რა თქმა უნდა, ის რომ გარკვეული მავნე ნივთიერებები, რომლებიც გამონაბოლქვის შედეგად გამოიწვევს უკავშირდება სწორედ ტექნიკურ გაუმართავებას. და უკავშირდება ტექნიკურ გაუმართავებას და ავტოსატრანსპორტო საშუალებებს და იმედია პირველი ეტაპის დასრულების შემდეგ უკვე ჩვენ განსხვავება მაჩვენებლებს შორის და ბოლო კითხვა იქნებოდა, თუ არსებობს რაიმე ტიპის გათვლა, როგორ აისახება სავალდებულო ტექნიკური ინსპექტირების პროცესის დასრულება იმ მოქალაქეებზე, რომლებიც დამოკიდებულები არიან საკუთარ სატრანსპორტო საშუალებებზე?
პერიოდულ ტექნიკური ინსპექტირება ეს არის მოცემულ მომენტში, მოცემულ დღეს, მოცემულ საათს და მოცემულ წუთს არსებული ავტოსატრანსპორტო საშუალების მდგომარეობა. თუ ჩვენ ყველანი ვთანხმდებით იმაზე, რომ ჩვენი ავტოსატრანსპორტო საშუალება, რომელთაც მგზავრობთ ჩვენი შვილები, ჩვენი ოჯახის წევრები და ასევე ჩვენი მეგობრი, ჩვენი ახლობლების შვილები და ყველაფერი, ანუ საზოგადოების ყველა სხვა დანარჩენი წევრი, აქ საუბარი იმაზე, რომ ის მინიმალური სტანდარტები, რომელიც ამ ეტაპზე აქვს სახელმწიფოს დაწესებული პერიოდულ ტექნიკურ ინსპექტირებასთან დაკავშირებით, რომ შესრულდეს, ეს არ წარმოადგენს რაიმე განსაკუთრებულ ხარჯებს. თუმცა მე შემიძლია ვთქვა, რომ იმის გამო, რომ ამდენი წლის განმავლობაში ჩვენ ეს რეფორმა არ ქონია, ავტოსატრანსპორტო საშუალებებს აქვთ ისეთი ხარვეზები, რომლებიც რა თქმა უნდა ხარჯებთან არის დაკავშირებული და ეს ხარჯებიც კიდევ არის ჩვენი ჯანმრთელობისთვის, ჩვენი უსაფრთხოებისთვის და ჩვენი ეკოლოგიისთვის, რომ ვიცხოვროთ ბევრად უფრო უსაფრთხო და ეკოლოგიურად ჯანსაღ გარემოში. დიდი მადლობა, ჩვენ რამდენიმე წამის წინ ვსაუბრობდით ექსპერტების ხედვაზე და ახლა ჩვენს ტელემაყურებელს და რადიო მსმენელს მინდა შევთავაზო ექსპერტის ვასილ ურუშაძის ჰაბ ჯორჯიას წარმომადგენლის შეფასება სავალდებულო ტექნიკური ინსპექტირების პროცესთან დაკავშირებით. სამწუხაროდ ტექნიკური დათვალიერების რეფორმის დაგეგმარების პროცესში არ იყო გაანგარიშებები და ასე ვთქვათ გათვლები მოსალოდნელ პროგნოზებთან დაკავშირებით, რომელიც ასევე უკავშირდება იმ ძირითად კომპონენტებს, რის გამოც ხდება დაგეგმვა და გატარება ღონისძიების, გულისხმობ სავალდებულო პერიოდულ ტექნიკურ ინსპექტირებას, ეს არის ეკოლოგიის და მოძრაობის უსაფრთხოების კომპონენტი. სამწუხაროდ ჩვენ დღეს არ ვიცით რა პროცენტული მაჩვენებელი მოდის ავტოსაგზაო შემთხვევებზე, მათ გამოწვევ მიზეზებზე, სადაც მნიშვნელოვანი როლი აქვს ავტომობილის ტექნიკურ გაუმართავობას და ასევე არ გვაქვს კონკრეტული ციფრები და მოცემულობა თუ რა გავლენას ახდენს ტექნიკურად გაუმართავი ავტომობილი გარემოს დაბინძურებაზე. ახლა კი გადაცემაში ტრადიციულად სამართლებრივი სიახლეების დროა, რამდენიმე წამში ჩვენ დაბრუნდებით სტუდიაში. საქართველოს მთავრობამ 2013 წელს მიიღო დადგენილება ნომერი 282 ნიადაგის ნაყოფიერი ფენის მოხსნის, შენახვის, გამოყენებისა და რეკულტივაციის შესახებ. ტექნიკური რეგლამენტი, რომელშიც 2018 წლის ცვლილებებით მეტად დარეგულირდა ნიადაგის ნაყოფიერი ფენის მოხსნის ასპექტები. 2018 წლის 14 სექტემბერს კი საქართველოს მთავრობამ მიიღო დადგენილება ნომერი 472 პლასტიკისა და ბიოდეგრადირებადი პარკების რეგულირების წესის დამტკიცების შესახებ, რომელიც ამოქმედდა 2018 წლის 1 ოქტომბერს. დიდი მადლობა ბატონ შალვა, სტუდიაში სტუმრობისთვის. ფიქრობ, რადიო მსმენელს და ტელემაყურებელს მივაწოდეთ საჭირო ინფორმაცია და პროცესი ინფორმირების შემდეგ უფრო წარმატებულად წარიმართება. შევხვდებით ორ კვირაში მაუწყებელთა ალიანსის გადაცემა სათვალეში რუბრიკით ევროპის დროით. თქვენთან ერთად იყო კონრად ადენაუერის ფონდი და ასოციაცია ევროპის დროით. ევროპის დროით 2014 წელს ასოცირების შეთანხმების დადებით საქართველოში ევროპასთან აქტიური დაახლოება, ასოცირების პროცესი დაიწყო. სოციალური პროგრესი, ეროვნული ბიზნესის და ვაჭრობის განვითარება, თითოეული მოქალაქის ღირსეული დასაქმება, ეს ასოცირების შედეგი უნდა გახდეს. დოულათი, კეთილდღეობა, უსაფრთხოება, სახელმწიფოს გონივრული პოლიტიკით ასოცირება ამ მიზნამდე მიგვიყვანს. გვიყურეთ და გვისმინეთ. თქვენთვის კონრად ადენაუერის ფონდი და ასოციაცია ევროპის დროით. აწარმოა საქართველოს დაფინანსებით. საოჯახო სასტუმროში გათბობა გავაკეთე. როცა გავიმარჯვე, ეს იყო რაღაცა არნახული სიხარული. შემდგომ წლებში კაფე აშენა ჩემმა ძმისშვილმა და შევიძინეთ იმ ნეტარი. ძალიან კარგად წავიდა ბიზნესი ამასთან დაკავშირებით, ძალიან დიდი დახმარება იყო. აწარმოა საქართველოს მიერ დაფინანსებული ეს პროექტები. საოჯახო ბიზნესში ძალიან კაი როლი ითამაშა. ძალიან მადლობელი ვარ, ძალიან მიხარია.
ტურიზმის განვითარებისათვის არაჩვეულებრივი საქმე გაკეთდა სვანეთში. სათვალე, ერთი ფანჯარა 9 რეგიონში. ყოველკვირეული ანალიტიკური გადაცემა. ერთად შევძლოთ რეგიონული განვითარება. განავითაროთ სოფლის მეურნეობა, გავაკონტროლოთ პოლიტიკა, გავთვალოთ ეკონომიკა, შევინარჩუნოთ კულტურა, დავძლიოთ სპორტი. გავაღოთ ერთი ფანჯარა 9 რეგიონში.